უთხარ როგორ ხატავ შემო? მაგრა. მამაზე მაგრა ხო ხატავ? Ახლახდილად გეტყვით პოპულარობისთვის არასდროს არ მიმუშავია და უფრო მეცაც გეტყვით ხშირ შემთხვევაში ყოფილა ძალიან ბევრი პრესის და მასმედიის წარმომადგენელი დაგიდასტურებთ ამას რომ ბევრჯერ უარიც მითქვია ინტერვიუზე და რაღაც სტატიებზე მე უფრო სიმართლე გითხრათ პროექტის შედეგისკენ უფრო ვიღწევ ვიდრე პოპულარობისთვის. პოპულარობა მოსდევს იმ წარმატებულ პროექტს, რომელსაც განახორციელებ. ეგ თავისთავად თანხლები არის. ხალხის მხრიდან გარკვეულ ყურადღებას გრძნობდა ძალიან მიხარი. დიზაინი უნდა იყოს აუცილებლად ემოციური. თუ ემოცია არ დევს დიზაინში, ის დიზაინი არ არის. თუ პროფესიონალი ხარ, შენთვის მნიშვნელობა არ აქვს გამათბობელს აკეთებ, ჯეტს აკეთებ, დიდ თვითმფრინავს აკეთებ თუ ბოთლს აკეთებ. არანაირი მნიშვნელობა. ყველა სამუშაო პრაქტიკულად შემოქმედებითი არის დიზაინერისთვის. ყველაზე მაგარი დიზაინერი არის ბუნება. აი შეხედეთ რამდენჯერ გითხრათ რა ლამაზი ჩიტია, რა ლამაზი პეპელაა, რა ლამაზი ყვავილია და ძალიან დიდ აღფრთოვანებას გამოხატავთ, ხო? იგივე იმ ბუნების ხედისგან და ასე შემდეგ. დიზაინს ეგეთი უნდა იყოს, ჩვენ ბუნებისგან უნდა ვისწავლოთ, რომ ესეთი უღიმღამო, უმარილო რაღაცეების შექმნა საჭირო არ არის. და უღიმღამოს და უმარილოს ისედაც ქმნია. და შენ იმისთვის ხარ დიზაინერი, რომ სწორედ ისეთი პროდუქტის შექმნა, რაც ემოციებს იწვევს ადამიანში, ძალიან დიდ ემოციებს იწვევს და სიხარულს ანიჭებს და სრულყოფილების გრძნობას უქმნის ადამიანს. როდესაც ფლობს აი ამ ნივთს, იგივე მანქანა რო აიღოთ ახლა მაგარი მანქანა რო ყავს ადამიანს, ხო, ყველა უყურებს და ეს ამითიც საზრდოობს, რომ ყველა უყურებს, რომ მაგარი მანქანა ყავს და თვითონაც სიამაყით აღებს ფარეხის კარებს, უყურებს რამდენად მაგარი მანქანა ყავს და ასე შემდეგ. დიზაინერი იცით როგორ არის? პროდუქტს კი არ ქმნის დიზაინერი. დიზაინერი ქმნის ფილოსოფიას. ფილოსოფიას ყიდის. ანუ ცხოვრების სტილს ყიდის. თქვენი მოქმედებას ყიდის, თქვენ განწყობას ყიდის და ასე შემდეგ. ანუ ის პროდუქტი, რასაც ქმნის დიზაინერი და იყიდება, ის ძალიან ღრმა უნდა იყოს, ყველანაირად ძალიან ღრმა, ფილოსოფიურად ღრმა უნდა იყოს. იმის უკან იმდენი კითხვა და პასუხი დევს, რომ ეს თქვენ ცხოვრებაში ძალიან დიდ როლს უნდა თამაშობდეს. აი ამ შემთხვევაში არის დიზაინერი და დიზაინერის პროდუქტი წარმატებული, თორე აი სწორედ დიზაინერი ეგ არის, რომ აი ტიპი უნდა გააკეთო რა. ისეთი ტიპი, რომელიც პროვოკაციულია. დიზაინერი არის ჯაჭვი, წარსულს, აწყოსა და მომავალს შორის. და ეს ჯაჭვი თუ გაწყდა, всё, იქ დამთავრებული არის შენი პროფესია. ანუ შენ თუ არ გადააბი წარსული, შენ თუ არ გადააბი ეს აწყო და მომავალი, მაშინ პროდუქტი არ არის წარმატებული, შენი პროფესია არ არის წარმატებული. აი ეს არის ჩემი დევიზი. უნდა იცნობდე შენ წარსულს კარგად, უნდა იცნობდე შენ აწყოს კარგად, გრძნობდე და მაშინ შენ გექნება მომავალი. იგივე არის პროფესიაში, იგივე არის ცხოვრებაში. ნივთისგან იქმნება ფილოსოფია, მოხმარების სტილი, ცხოვრების სტილი და მთლიანად, ანუ ადამიანის რიტმი, ყოველდღიური როგორი ცხოვრებით ცხოვრობს და ასე შემდეგ.